ეს იყო ნამდვილი საშინელება. ცეცხლის სალში ვიყავით მოქცეულები ყველანი და რომ ძლივს მოვასწარეთ გარე გამოსვლა, როცა იატაკი და ჭერი ჩავარდა. სულიერად განადგურებული ვარ, არაფერი არ დაგვჭა, აბსოლუტურად ყველაფერი დავკარგეთ. აი, იქ იყო ჩემი ოთახი. ყველაფერი დაგვეწვა, რაც ჰქონდა. მაცივარი, ახალი ტელეფონი ჰქონდა, კომპიუტერი, ტელევიზორი. მაგრამ ყველაზე მეტად ტელეფონზე დამწყდა გული. ერთი თვის ნაყიდი მქონდა და ისიც დამეწვა. ძალიან ცუდი სიტუაცია გვაქვს და ძალიან ცუდათა ვართ დღემდე. დღემდე გამოყვა ეს ტკივილი და იმ დღეს, რასაც განვიცდით, დღესაც იგივეს განვიცდით და უფრო მეტ ტკივილს განვიცდით. ღმერთის წყალობით და თქვენი ფონდის დახმარებით დარწმუნებული ვარ, გვერდში ამომიდგებიან და დამეხმარებიან. დიდი მადლობა ყველას, თუნდაც ერთი ლარითაც, ვინც დამეხმარება და გვერდით დაუდგება ჩემს ოჯახს.